ვარ ავსტრიის პატარა ბავშვების მუზეუმში, რომელშიც ადრე ცხოვრობდნენ ნამდვილი მეფე და დედოფალი და პრინცი და პრინცესა. აი, ნახეთ ბავშვებო, როგორი ბევრი ნახევია, მე ეს ჩავიცვით, შეგიძლიათ შეეცვათ კიდე ეს. თქვენ გემოვნებით აარჩევთ, გირჩევთ რომ მოხვიდეთ და როცა კაბები ჩაითმევთ, შეგეძლიათ გაიკეთოთ ესეთი ხელთათმანები, ესეთი საფარი, არიკები, კიდევ ესეთი. აქ კი ბიჭის გუდები და ტანსაცმლებია. ყველაფერი ძალიან ლამაზია. მეც გადავწყვიტე ახლა კიდე მესამედ გამომეცვალა. და აი ესეთი ლამაზი კაბა ჩავიცვი მესამედ. და ძალიან ლამაზი რაღაცეები ქონიათ. აღფრთოვანებული ვარ და გირჩევთ მობრძანდეთ ამ სასახლეში, ჩაიცვით ლამაზი კაბები, გადაიღოთ სურათები, ჩაწეროთ ვიდეოები. აი მე ახლა აქ ვარ და თუ მოგინდებათ შეგიძლიათ Facebook-ზე დადოთ ლამაზი კაბით და ზუსტად აარჩიეთ კაბები და მთავარია კარგად მოგიხდეთ თუ აპირებთ ამის Facebook-ზე დადებას ამ ფოტოების ან ვიდეოების. აი ძალიან მაგარია და ეს ყველაფერი არის ვენაში და თუ აი ამის ნახვა გინდათ, ჩამობრძანდით აუცილებლად ვენაში, ძალიან ლამაზ ქალაქში.